ჩვენ ისევ უბრუნდებით შოუს, სადაც პრემიერ-მინისტრი აკეთებს კომენტარს მედიასთან. ვიცით, რომ ასევე შენდება თქვენი ინიციატივი დაზარით ადგილზე, დღესაც როგორც წინა წელს გადამხადეთ ეს წელიწად არ აქვს რომელიც აქვს ეჭვკარგი. გასვეთეთ შეიძლება როგორც ცოტა დაწყებულია და დაისმენთ ეს შოუში მოეწყობა მემორიალი, თვენახევარში უკვე დასრულდება მობირქეთების სამუშაოები და ასევე დაიწყება უახლოეს მომავალში ტაძრის მშენებლობა. პროექტი არის უკვე მომზადებული, შემუშავებული, კიდევ ერთხელ გავეცანით ამ პროექტს და უახლოეს მომავალში დაიწყება ტაძრის მშენებლობა, რაც ყველასთვის მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, დაღუპულთა ოჯახის წევრებისთვის, რომლებიც ძალიან ხშირად ამოდიან აქ ტრაგედიის ადგილზე, მათთვის არის პირველ რიგში მნიშვნელოვანი, თუმცა ყველასთვის მნიშვნელოვანია ის, რომ შოუში აშენდეს ეს ტაძარი, მათ შორის იმისათვის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ამითაც მივაგოთ პატივი დაღუპულთა ხსოვნას. ბატონო ერეკლი, სხვა თემაზეც კითხავთ, ხვალ დროებითი საგამოძიებო კომისიის დასკვნითი სხდომა გაიმართება, რომელზეც შეაჯამებენ კომისიის მუშაობას და ერთგვარად დასკვნა იქნება მომზადებული, როგორი მოლოდინები გაქვთ თქვენ? ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოები ჩატარდა საგამოძიებო კომისიის მიერ და ყველა ინტერესით ველოდებით ბუნებრივია საბოლოო დასკვნას, ვიცი რომ საკმაოდ მოცულობითი და შინაარსობრივად დატვირთული დოკუმენტი მზადდება და არჩენი წინ არ გავუსურვოთ მოვლენებს და დაველოდოთ ამ დოკუმენტის შინაარსს. შვედეთის პრემიერის მოწოდებასთან დაკავშირებით ვიკითხოთ უკრაინას ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონებას თხოვს იმისთვის, რომ მოხდეს ევროკავშირში დაწესებული. ჩვენ საუბრობდით სერიოზულ საფრთხეებზე, რაც არის ამ თემასთან ზოგადად დაკავშირებული, ძალიან აქტიურად წარმოებს პროპაგანდა ამ მიმართულებით, რაც სერიოზულ პრობლემებს ქმნის ევროპაში, ამერიკის კონტინენტზე, მსოფლიოს სხვადასხვა სივრცეში. ეს ყველაფერი აისახება პირდაპირ სტატისტიკაზე, პირდაპირ საფრთხეს უქმნიან ადამიანების პიროვნულ იდენტობას და ჩვენ გვჭირდება, რა თქმა უნდა, ჩვენი ეროვნული ინტერესების დაცვა. პრემიერ-მინისტრის, შვედეთის პრემიერ-მინისტრის ეს განცხადება შეგვახსენებს იმას, თუ რამდენად დიდია რისკების მასშტაბი და როგორი მოთხოვნები შეიძლება დაგვიყვანოთ ჩვენ მომავალში. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება პრევენციული ზომების მიღება და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრევენციული ზომა იყო სწორედ ოჯახური ღირებულებებისა და არასოციალთა დაცვის შესახებ კანონის მიღება, რომელსაც რა თქმა უნდა მაქსიმალურად დავიცავთ. ბატონო პრემიერ, მე უშუალოდ გეკითხებოდით ხაზარაძისა და გერმანიის ელჩის შეთანხმებასთან დაკავშირებით ამ დრომდე დიპლომატს არ გაუკეთებია ამასთან დაკავშირებით კომენტარი ჩვენი არაერთი მცდელობის მიუხედავად, მაგრამ პარალელურად მმართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ახლა მნიშვნელოვანია თუ გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ჩაერთოს ამ საქმეში და გაფიქსირდეს კონკრეტული პოზიცია, რომ რაღაცნაირად ეს რუსეთ მოწვეული საკითხი კიდევ უფრო გაიგოთ. თქვენ გაქვთ თუ არა რეალურად ამის მოლოდინი და გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ თავად დიპლომატისგანაც მოვისმენ ამის? ნუ ელჩმა უხერხულ მდგომარეობაში ჩაიგდო თავის თავი და უფრო მეტიც მან უხერხულ მდგომარეობაში ჩააგდო საკუთარი სახელმწიფო, საკუთარი სამინისტრო, საგარეო საქმეთა სამინისტრო. მე არ ვიცი, შეიძლება უხერხულობის მასშტაბი კიდევ უფრო დიდი იყოს. ვნახოთ, დაველოდოთ ინფორმაციას ფინანსებთან დაკავშირებით, როგორ ხდებოდა ამ ხარჯების ანაზღაურება, გადასახადების გადახდა და შემდეგ ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო. როდესაც ჩვენ კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ლიდერისგან ქირაობ რეზიდენციას და ამის შემდეგ გამოდიხარ ამ პოლიტიკური პარტიის კონკრეტულ მხარდამჭერად, აქ ბუნებრივია კითხვები ერთ-ორად მძაფრდება, ну დანარჩენზე საზღვედება თავად იმშელებს. ამავე თემას გამოაქვეყნა ადვოკატებმა განცხადება, სადაც არ არის ისეთი მნიშვნელოვანი დეტალები მითითებული, როგორც არის მაგალითად ფასი, რამაც ის ქირაში ან იხდის თუ არა ხაზარაძეს საშემოსავლო გადასახადს, ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ მალავენ, რადგან თვითონ ამბობენ ადვოკატები, რომ ამ დეტალებს არ ყვევენ ჯერ კიდევ. ანუ ნოტარიულად დადასტურებული ხელშეკრულება ჩვენ ამ დროზე არ გვინახავს, მიუხედავად ხაზარაძის ოჯახის ადვოკატების განცხადებისა, ანუ რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში? ну თავისთავად ეჭვები ძლიერდება, მათ შორის გამომდინარე იქიდან, რომ როგორც ესე გერმანულ სტრუქტურებს ახასიათებთ მოწესრიგებულად სამართლებრივი საკითხების გავლა, ხელშეკრულებების გაფორმება, როდესაც ასეთ პირობებში იმალება ხელშეკრულება, იმალება ინფორმაცია თანხებთან დაკავშირებით და ამას ემატება პლუს პოლიტიკური სიმპათიები, კონკრეტული პოლიტიკური სიმპათიები, კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მიმართ. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამძაფრებს კითხვებს ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ეხება ზოგადად ამ თემას. ვნახოთ დანარჩენი, დაველოდოთ დამატებით ინფორმაციას. კომისიის არბიტრაჟმა მორიგჯერზე დაადასტურა, რომ ხაზარაძე ჯაფარიძე თაღლითური სარჩელებით ცდილობდნენ 15%-ის მიწისებას სახელმწიფოს
წელიწადში ბიუჯეტიდან, რაზე მიუწითებს ეს ყველაფერი და ალდე, რომელიც ჯაფარიძე ხაზარაძის საკითხებზე ყისიერად რეაგირებდა ხოლმე, ახლა დუმილის რეჟიმშია ისევ. ნუ ყველაფერი არის დღესავით ნათელი. ამ ადამიანებს სურდათ ხალხის ფული წაიღოთ ბიუჯეტიდან სრულად უსამართლოდ, თუმცა არბიტრაჟმა დაადგინა, საერთაშორისო არბიტრაჟმა დაადგინა საბოლოოდ სიმართლე იმასთან დაკავშირებით, რომ მათ არ ეკუთვნოდათ ხალხისგან ფულის წაღება. ნუ დანარჩენზე საზოგადოება მსჯელობს და ყველაფერზე მეტყველებს თავისთავად ის ფაქტი, რომ ეს პოლიტიკური პარტია ორნიშნა შედეგის მიღწევასაც ვერ ახერხებს არჩევნებზე. ეს არის აბსოლუტურად ლოგიკური, ეს ყველაფერი არის მათ შორის ამ პოლიტიკური პარტიის ლიდერების რეპუტაციასთანაც კავშირში. ცირედ ჩაკითხო მეკითხება პრემიერომაზე ალდეს განითხოვს ასევე მართალი გუნდი პასუხს მათთვის რამდენად თავსებადია ზოგადად ისეთი ადამიანები რომლებიც არაერთ ამხელს როგორც აქტიურობენ ასევე საერთაშორისო სასამართლოში. რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ალდეს გუნდის სათანადო პოზიცია მიუხედავად იმისა რომ ლელო არის ამ პოლიტიკური გაერთიანების წევრი ობიექტურობა მაინც უნდა გამორჩევდეს ხო ამ საერთაშორისო პარტიულ ორგანიზაციას ნახოთ დაულოდოთ თუ არ იქნება არავითარი რეაგირება ალდეს მხრიდან ეს იქნება იმის დასტური რომ ალდე გულშემატკივრობს რადიკალურ ძალებს განორჩეულად იმისათვის სად არის სიმართლე. და არჩევნებთან დაკავშირებით უნდა გკითხოთ თბილისის მერობის კანდიდატთან ერთად იმყოფებოდით აქ და ბუნებრივია გვაინტერესებს როგორი მოლოდინები გაქვთ თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით მათ შორის ოპოზიცია მსჯელობს ერთიან კანდიდატზე ვინ იქნება ამასთან დაკავშირებითაც რას გვეტყობთ? ნუ მე ვფიქრობ რომ ყველა შემთხვევაში პირველ ტურში მოიგებს გახკალაძე თბილისის მერობის არჩევნებს და უფრო მეტიც როგორც მიდის ახლა პროცესები მე ვფიქრობ რომ 60%-ზე მაღალი შედეგიც არის აბსოლუტურად რეალური გახკალაძისთვის დანარჩენი რა თქმა უნდა გადამწყვეტი იქნება ხალხის ნება თუმცა ყველა კვლევა აჩვენებს იმას რომ ხალხის სიმპათიები არის სწორედ გახკალაძის ხარის და ზოგადად ოპოზიციის შანსებზეც ნუ ზოგადად ჩვენი მიზანი იცით რაც არის 64 მუნიციპალიტეტში გვინდა მოვიგოთ როგორც მერის ისე საკრებულოს არჩევნები და ეს არის რეალური მე დარწმუნებულიც ვარ რომ 64 მუნიციპალიტეტში მოვიგებთ როგორც მერის ისე საკრებულოს არჩევნებს. დიდი მადლობა. გამარჯობა ბატონ შალო პირდაპირ ეთერში ვართ 2 წელი გავიდა ზუსტად შოვის ტრაგედიიდან დღეს იმყოფებით აქ და ეს არის ბარაკლის რომ გავიხსენოთ შოვის ტრაგედია და დღევანდელ დღესთან დაკავშირებითაც რა გეუბნებით რა თქმა უნდა ამ ადგილზე ყველას გვახსენდება 2 წლის წინანდელი მძიმე დღეები სტიქია რომელიც 32 ადამიანი შეიწირა გვახსოვს ეს ტრაგედია და გვახსოვს ამავე დროს ჩვენი მოსახლეობის ადგილობრივის პირველი რეაქციები და მათი მისვლა ადგილზე სადაც ეს ტრაგედია დატრიალდა ჩვენი მეხაძე მაშველების გმირობა ექიმები სამხედროები პოლიცია იცით რომ სამაშველო ღონისძიებებს მაშინ ერთი პოლიციელი და თავდაცვის წარმომადგენელი შეეწირა და ეს იყო წუთები, როდესაც ტრაგედიასთან ერთად გაურკვევლობაც ბევრი იყო და შესაბამისად რთული იყო მაშინ ოჯახების და საზოგადოების მდგომარეობაც. მთავრობამ მაშინ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ის პირობა, რაც მისცა პრემიერ-მინისტრმა ოჯახებს, რომლებიც ეძებდნენ თავის ოჯახის წევრებს, შესრულებულიყო, რომ არ დარჩენილიყო არც ერთი ოჯახი, რომელიც ცოცხლად ან გარდაცვლად მაინც ვერ იპოვიდა თავის ოჯახის წევრს და ვერ შეძლებდა მის დატირებას. დღეს აქ მემორიალის შენებლობის პროცესიც ნახეთ, სექტემბერში მემორიალი გაიხსნება და ასევე დაგეგმილია ტაძრის მშენებლობა, რაც მნიშვნელოვანი არის ოჯახის წევრებისთვის და ასევე აქაური მოსახლეობისთვის, რომ ეს ტრაგედია, ემოციური კავშირი ამ ტრაგედიასთან გქონდეთ. მინდა კიდევ ერთხელ ამ მომენტით ვისარგებლო და მაშინ ყველა იმ მეხანძრე მაშველს, ყველა ექიმს, ყველა სამხედროს, ყველა პოლიციელს, ვინც ჩართული იყო, მათ შორის ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლები ჩართული იყო აი ამ სამაშველო ოპერაციაში კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადოთ, აი მაშინ გამოჩნდა, რომ ძალა ნამდვილად ერთობაში არის და ერთობლივი ძალებით
მუდმივად დაუღალავად დღისით და ღამით მუშაობდა ყველა, რომ ოჯახებს, რომლებიც ეძებდნენ თავის ოჯახის წევრებს, ქონოდათ პასუხები. ბატონო შალვა, ხვალ დროებითი საგამოძიებო კომისიის შემაჯამებელი სხდომაა დასკვნითი, ასე ვთქვათ, ფაზა. რას ფიქრობთ ამ დოკუმენტთან დაკავშირებით, როგორი მოლოდინები გაქვთ და ასევე რა ძალა იქნება საბოლოო ჯამში ამ დოკუმენტს? მთელი საზოგადოება აკვირდებოდა საგამოძიებო კომისიის მუშაობას, რომელიც ღია, საჯარო პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. ყველამ თავისი ყურით მოისმინა კიდევ ერთხელ ის დანაშაულები, რომელიც სააკაშვილის რეჟიმს აქვს ჩადენილი. ყველამ კიდევ ერთხელ მოისმინა ის დანაშაულები, რომელიც უკვე ოპოზიციაში გადასვლის შემდეგ გააგრძელა ნაციონალურ მოძრაობამ, როგორც იდეოლოგიურმა ფრთამ. ეს ყველაფერი ჩვენ ნახეთ და მოვისმინეთ და ყველა მტკიცებულებებიც გამოჩნდა. ვიცი მე რომ საგამოძიებო კომისია საკმაოდ მოცულობით დოკუმენტს ამზადებს, ასე რომ ველოდებით საბოლოო დოკუმენტს, რომელიც შემდეგ უკვე პარლამენტი პლენარულ სხდომაზე განიხილავს სექტემბერში და სექტემბერში უკვე პარლამენტს ექნება შესაძლებლობა, რომ თლიან დოკუმენტს გაეცნოს, იმსჯელოს და შესაბამისი დასკვნები გამოიტანოს. მიშალა, თქვენ რჩელის სტატუსით უკვე გამოეხმაურეთ მორიგ წაგებულ დავას არბიტრაჟში ხაზარაძის და ჯაფარიძის. თქვენ თქვით, რომ გარდა იმისა, რომ დადასტურდა მორიგ წაგებულ დავით, თქვენ ახსენეთ ალდის ნაწილიც. ან ალდე უნდა დაინტერესდეს, რამდენად თავსებადია ასეთი ადამიანები მათ პარტნიორად, როდესაც ისინი როგორც საქართველოში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ იყვები რამდენად აგებენ სასამართლო დავას. რას გვეტყვით ამ ნაწილთან? ხო, ხაზარაძის და მისი პარტიის სახით ჩვენ უკვე ყავს საერთაშორისო სერტიფიცირებული თაღლითები, ასე რომ ეს არის ის ერთადერთი დასკვნა, რაც აი ამ პერიპეტიებს მოყვა. ახლა საჭირო არის ამაზე რეაქციები. რეაქცია გასაგებია საზოგადოების რაც უნდა იყოს ამაზე, რომ ასეთ ადამიანების ადგილი პოლიტიკაში არ არის, თაღლითებს, რომლებმაც არ იკმარეს ის, რომ თავის ქვეყანას აზიანებდნენ თაღლითური სქემებით, არ აკმარეს ეს და შემდეგ გადაწყვიტეს, რომ რაღაც საერთაშორისო ინსტრუმენტების ჩართვით $1.5 მილიარდი საქართველოს ბიუჯეტის მაშინდელი 15% ხალხის ჯიბიდან ამოიღო და საკუთარ ჯიბეში ჩაედოთ. აი ამას ცდილობდნენ, დამარცხდნენ და ფიქრობენ კიდევ რომ მათი ადგილი არის პოლიტიკაში. რა თქმა უნდა არ არის. ეს ერთი, მეორე, რაც შეეხება ალდეს, რომლის წევრებიც ისინი არიან. რა თქმა უნდა, ალდეს შეგახსენებთ, რომ ალდე გამოირჩევა იმით, რომ რაღაც რადიკალურ ძალებს უჭერს ხოლმე მხარს და იმავე მომენტში გამოენთებია ხოლმე ალდეს სხვადასხვა ხელმძღვანელი, როდესაც საქმე ხაზარაძეს ეხება. სად არიან ახლა? როდესაც მათი პარტნიორი თაღლითობაში არის ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ მხილებული, ეს სად არის მათი მორალური კოდექსი, ასე ვთქვათ, ალდესი, თაღლითების პარტია უნდა ყავდეს წევრად. ან ისინი გამოიტანენ დასკვნას ამ ყველაფრიდან და გარიცხავენ ხაზარაძეს და ჯაფარიძეს და ასეთ ადამიანებს არ გაიკარებენ გვერდზე, ან მაშინ ისინი გამოდის, რომ თავის თავზე იღებენ პასუხისმგებლობას იმ თაღლითობაზე, რომელსაც საქართველოს წინააღმდეგ ეწევა ხაზარაძე ჯაფარიძე. ჯაფარიძის თემა რომ გავაგრძელოთ ისევ, აი მათი ოჯახის ადვოკატების განცხადება გავცნო და წელი რომ გერმანიის ელჩისთვის ხაზარაძეების ოჯახის საკუთრებაში არსებული ქონების იჯარით გადაცემა მოხდა ყველა შესაბამის წესით დაცვის და არსებობს ნოტარიულად დამოწმებული დადასტურებული ხელშეკრულება, თუმცა აღმოჩნდა რომ სემბლეში ამის კიცებულება არ არსებობს და არც არავის გამოუყენებია ქონიაზე რასთან გვაქვს საქმე. ხაზარაძე ჯაფარიძის ადვოკატები იმასაც ამბობდნენ, რომ ალნაკლისთვის ყველაფერი გააკეთეს და თურმე ქართულ ხალხს მათი ვალი ქონდა, მაგრამ მოიარეს მთელი სამყაროს სასამართლოები და ყველგან დამარცხდნენ. ახლა მაგათონ სიტყვაზე არენდობა ადამიანი ეს უკვე ფაქტია. მით უმეტეს თუ რომ როგორც გავეცანი ახლა ერთი ადვოკატი უარყოფს მე არ ვიყავიო, მეორე ადვოკატი არ იძებნება, ანუ ზოგადად გაურკვეველია საერთოდ ვინ არიან ეს ოჯახის ადვოკატები. მარტივი არის საკითხი. საქმე ეხება პოლიტიკურად აქტიურ პირებს. ეს საერთაშორისო ტერმინი არის ადამიანების, რომლებიც ჩართული არიან პოლიტიკაში და მათ მიმართ არსებობს განსაკუთრებული
ასე ვთქვათ, დამოკიდებულება სახელშეკრულებულ ურთიერთობაში შესვლისას. ასე რომ როგორც ხაზარაძე, ისევე გერმანიის ელჩი ორივე არიან პოლიტიკურად აქტიური პირები, ამიტომ საზოგადოებას აქვს სრული უფლება იცოდეს ყველა დეტალი ამ გარიგებისა, როდესაც უცხო ქვეყნის ელჩი, რომელიც ვხედავთ, რომ მისი საქმიანობით გამოირჩევა ოპოზიციის კომაგობით და მხარდაჭერით, ეს ელჩი, როდესაც საკუთარ ბინას, სადაც ის პირადად ცხოვრობს, სახლს ქირაობს, თაღლითობისთვის მჯავრდებული ადამიანისგან იმ მომენტში, როდესაც მან იქირავა როგორც ადვოკატებმა განაცხადეს, იმ მომენტში ხაზარაძე უკვე მჯავრდებული იყო თაღლითობისთვის, იმ მომენტში ხაზარაძეს უკვე დატოვებული ჰქონდა პარლამენტის მანდატი, წინააღმდეგობის პარლამენტში, ანუ ადამიანი იყო თაღლითი, რადიკალი. როდესაც აცეთ ადამიანთან დებ ხელშეკრულებას, რა თქმა უნდა არის სრული პასუხისმგებლობა მათი, რომ აქ მაინც გამოიჩიან გამჭვირვალობა, გავიგე რომ გრანტების და ფულს არასაჯაროებენ და გვიმალავენ, მაგრამ გაასაჯაროეთ თავისივე ხელშეკრულებები და გვაჩვენონ რასთან აქვს საქმე. ხომ არ იყო აქ რაღაც უპირატესი მდგომარეობის შექმნა, მათ შორის კითხვები ისმის და ვერ გასცეს პასუხს, მარტივი კითხვა არის, გადასახადებს იხდიდა თუ არა ამ გარიგებიდან. უმარტივეს კითხვები, რომელზეც შეიძლება მარტივი პასუხების გაცემა, მაგრამ როდესაც ბუნდოვანია ამაზე პასუხები, რა თქმა უნდა, ეჭვები არსებობს. მის ადვოკატებისგან თქვენ სხვა პასუხს არც ელოდით, მაგრამ რას ელოდებით გერმანული მხარისგან? თქვენ თანაგუნდელები ამბობენ, რომ ახლა გერმანიის საგარეო ცნობიერების საკითხთან დაკავშირებით უნდა გააკეთოს მკაფიო განმარტება, რომ ეს ფულის მოწვევი საკითხს ნათალი ბოეფინოს და რეალურად გავიგოთ რა ხდება ამან. მე გეტყვით ერთამეს, წლების განმავლობაში მუშაობდი გერმანიის მთავრობის პროგრამაში. ჩვენ თავდაპირველად შეზღუდული, შემდეგ საერთოდ აკრძალული ქონდა პოლიტიკურად აქტიური პირებთან ხელშეკრულების დადება. ვინაიდან ამ დროს არის საჭირო სპეციფიური რისკების გადამოწმება, მათ შორის ფულის გათეთრების მიმართულებით, კორუფციის მიმართულებით, ქონების თუ თანხის წარმოშობის გადამოწმების მიმართულებით, ამიტომ ჩვენ საერთოდ ინსტრუქცია ქონდა, რომ აკრძალული ქონდა პოლიტიკურად აქტიური პირებთან და პოლიტიკასთან დაკავშირებულ პირებთან ხელშეკრულებების დადება. არ ვიცი ახლა აქ რა შემთხვევასთან გვაქვს საქმე, როდესაც გერმანიის ელჩი ქირავნობის ხელშეკრულებას, რომელიც ჯერ კიდევ არ გვინახავს, დებს არა თუ პოლიტიკასთან ახლო მყოფ ადამიანთან, არა თუ რაღაც პოლიტიკაში ჩართულ ადამიანთან ხელშეკრულებას დებს ექსტრემისტ, რადიკალ პოლიტიკოსთან. ყველანაირი განსაზღვრებით, აი გერმანული დეფინიცია რო ავიღოთ, გერმანული დეფინიციით მამუკა ხაზარაძე იმ მომენტშივე, როდესაც ხელშეკრულებას დებდა, იმ მომენტში იყო ადამიანი, რომელმაც მანდატები დახია, თავის მანდატი დახია და გავიდა პარლამენტიდან. იყო გერმანული დეფინიციით ეს არის ექსტრემისტი პოლიტიკოსი. როდესაც ექსტრემისტ პოლიტიკოსთან დებ ხელშეკრულებას, არ ვიცი მე ხარ რამდენ საქმის კურსში იყო საგარეო საქმეთა სამინისტრო გერმანიის და ასე შემდეგ, მაგრამ ვინც არ უნდა ყოფილიყო საქმის კურსში, ჩვენი გვადარდებს, ხო? როდესაც ხედავთ რომ უცხო ქვეყნის ელჩი სახელშეკრულებულ ურთიერთობაში არის ოპოზიციურ რადიკალურ ექსტრემისტ პოლიტიკოსთან, ეს რო ამ შედეგებს მოიტანდა საბოლოო ჯამში, მე მგონი ცხადი იქნებოდა მისთვის. შვედეთის პრემიერის განცხადებასთან დაკავშირებით კითხავთ, რომელთაც უკრაინას ომში მყოფ ქვეყანას მოუწოდებს დაარეგულიროს ერთნაირი სქესიანთა ქორწინების საკითხი, როგორც განცხადებიდან ირკვევა, ამის საპირწონედ უკრაინის ევროპასთან დაახლოვება დგას. როგორ შეაფასებთ ამ განცხადებას და რა მოლოდინები გვაქვს საქართველოსთან? აი ზუსტად ეს არის ის სამწუხარო ტენდენცია, რასაც ჩვენ ხედავთ ევროპული ინტეგრაციის პროცესში. იცით რომ 27 წევრი არის ევროკავშირში, 27-ვე ქვეყნის ხმა გადამწყვეტია ნებისმიერ ეტაპზე ევროპული ინტეგრაციის კანდიდატის სტატუსის მინიჭება, მოლაპარაკების გახსნა, მოლაპარაკების დახურვა, შემდეგ თავებზე მოლაპარაკების გახსნა, დახურვა და ესე იქნება ათეულობით გადაწყვეტილება და ბოლოს გადაწყვეტილება გაწევრიანებასთან დაკავშირებით. და ჩვენ ვხედავთ ბოლო პერიოდში სამწუხარო ტენდენციას და ეს ბალტებმა დაიწყეს ბალტიის ქვეყნებმა, რომ უყურებენ არა საერთო წესებს და პროცედურებს და კრიტერიუმებს ევროკავშირში წესვის, არამედ ყველა სახელმწიფო რაღაც საკუთარ დღის წესრიგებს იღებს და ყველა პოლიტიკური ხელმძღვანელობა ამა თუ იმ ქვეყნის და თავის გემოვნებაზე არგებს ევროპულ ინტეგრაციას. შვედეთის პრემიერ-მინისტრისთვის რატომღაც მაინც და მაინც LGBT ქორწინება გამორჩეული, ვიღაცისთვის რაღაც სხვა იქნება და ახლა 27 ქვეყნის გემოვნებაზე უნდა იაროს კანდიდატმა ქვეყნებმა ეს პროცედურა უნდათ რომ დანერგონ ევროკავშირში ინტეგრაციის. ეს არის ერთ-ერთი გარდა შინაარსისა მთავარი ამავე დროს არის პროცედურული
თვითნებობა, რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ ესათვის ქვეყანა იგონებს რაღაც დამატებით საკითხებს, კრიტერიუმებს, რომელიც მისი პოლიტიკური დღესდღეობის ნაწილი არის და თავს ახვევს გაწევრიანების პროცესს. ეს ერთი, მეორე, რაც შეეხება შინაარსს, ბოლო-ბოლო ჩამოყალიბდნენ, ხომ? ესე იგი იყო ეკლესიის განცხადება, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის განცხადება, მას შემდეგ რაც იყო ევროკომისიის წერილი, სადაც მოითხოვდნენ ოჯახური ღირებულებების შესახებ კანონის გაუქმება, რომელიც ზუსტად ამ საკითხებს ეხება. ეკლესიამ რომელიც თქვა, რომ ყოველ ჯერზე ეკლესიის მიმართ, მათ შორის პატრიარქის მიმართ იყო პირობა ევროკავშირის წარმომადგენლების მხრიდან, რომ არ იქნებოდა არანაირი მოთხოვნა ევროკავშირის ინტეგრაციის გზაზე, რომელიც ეწინააღმდეგება იმ ტრადიციულ ღირებულებებზე, რომელსაც ევროპა საერთო ჯამში წესით დგას. ამის შემდეგ, ამ განცხადების შემდეგ თავისივე NGO-ები დაასიეს საქართველოს საპატრიარქოს, რომ თითქოს ამ განცხადებიდან გამომდინარე და თითქოს არავინ არაფერს არ ითხოვს. ახლა ისევ გვესმის, რომ შვედეთის პრემიერი ითხოვს. რა არის ამაში ხა პრობლემა? გამოვიდეს შვედეთის საელჩო, ესეც შვედი ხომ არ არის დეპუტატი არ არის, რომ ხელები დაიბანოს საელჩო, თქვას, რომ დეპუტატს და პარლამენტს ის არ წარმოადგენს. მისი ქვეყნის პრემიერ-მინისტრია, მისი უშუალო ხელმძღვანელი არის. გამოვიდეს შვედეთის საელჩო და განმარტოს. არის თუ არა ეს შვედეთის მთავრობის კრიტერიუმი, როდესაც მათ შორის LGBT ქორწინების დაშვება, არის თუ არა ეს შვედეთის სახელმწიფოსთვის მთავრობისთვის კრიტერიუმი კანდიდატ ქვეყნებთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღებისა. რატომ ემალებიან ამ პასუხებს? ახლა ბოლო-ბოლო როდემდე უნდა ეთამაშონ ეს დამალობანვა ქართულ ხალხს, რომ ერთის ხომ ასეთ შემოვლითი გზებით, ნახევარ სიტყვებით, ნახევარ წინადადებებით და წერილებით შემოგვაპარონ საკითხები, რომელიც ამბობს მთელი საზოგადოება რომ არის მიუღებელი და საჯაროდ როცა ამაზე პასუხს თხოვენ, იქ ხელები ასავსაო, რომ არავინ არაფერს არ ითხოვს. ბოლო-ბოლო ეყოთ ამ ევროპელ ბიუროკრატებსაც ეყოთ სითამამე, გამოვიდნენ თქვან, ითხოვენ თუ არ ითხოვენ, უნდა აუყვეთ ამ მოწოდებებს თუ არ უნდა აუყვეთ. მარტივი საკითხია, ხომ და ამ მარტივ საკითხსაც გაურბია. ბატონო, ამ თემაზე ცირე ჩაკითხვა მექნება. თქვენ ამბობთ და მართალი გონდეს მოწარბა, რომ თქვენ ებრძვით პროპაგანდას რეალურად და გვახსოვს პირადად თქვენი ინსტიტუტის მათ შორის რეგიონებში, სადაც აცნობთ საზოგადოებას რა იყო თუნდაც იმ კანონის არსი, რაც იყო მიიღო პარლამენტმა, მაგრამ პარალელურად ოპოზიციისგან ვისმენთ, რომ ეს საფრთხე რეალური არ არის, არავინ არაფერს არ აძალებს და მით უმეტეს ეს არის რაღაცა გამოგონილი საფრთხე და გამოგონილ პრობლემებთან ბრძოლა. რატომ ვისმენთ ოპოზიციისგან მსგავს ნარატივს, როდესაც უკვე პირდაპირ მოწოდებებს ხედავთ სხვა ქვეყნის მაგალითად? უბრალოდ ყოველისა კიდევ ერთხელ უნდა გაიბიჯოს ერთმანეთისგან. ერთის მხრივ უმცირესობების უფლებების დაცვა და აქ იგულისხმება მათ შორის სექსუალური უმცირესობები და მათი უფლებები დაცულია საქართველოს კონსტიტუციით და კანონმდებლობით და ამას საერთოდ არ ეხება ეს კანონმდებლობა და მეორე საკითხი არის პროპაგანდა. რომელიც ზუსტადაც ამ პროპაგანდის შეზღუდვის ნაწილი არის კანონი, რომელიც ბანალურ ჭეშმარიტებებს ამბობს, რომ ბაღებში და სკოლებში არ იყოს LGBT პროპაგანდა. გამოვიდნენ და გვითხრან მაშინ, რომ არა, უნდა იყოს. ხო შეუძლებელია ხა ამ ასეთ თემებზე ესეთ შემოვლითი დისკუსიები რომ არის. რაც შეეხება თავად რისკებს ევროკავშირის უმეტეს ქვეყნებში როგორც სქესის შეცვლა არის დაშვებული, ის LGBT ქორწინება არის დაშვებული, ის პროპაგანდა სკოლებში და ბაღებში არის დაშვებული და ასე შემდეგ. ჩვენ ხედავთ ტენდენციას და ზუსტად შვედეთის პრემიერ-მინისტრის განცხადება არის ამის დასტური, რომ ცდილობენ რომ ეს საკითხები აქციონ არა ქვეყნის საშინაო საკითხებად, არამედ აქციონ ევროკავშირში ინტეგრაციის კრიტერიუმად. შვედეთის პრემიერ-მინისტრმა ეს თქვა, რომ ეს არის კრიტერიუმი ევროკავშირში ინტეგრაციის. ამიტომ რა თქმა უნდა, ზუსტად ამაში არის ის რისკები, რომელსაც სჭირდება დაზღვევა. გარდა იმისა, რომ აქ კითხვები ისმებოდა შეიძლება თუ არა ჩვენ დაშვებული იყო, მათ შორის სამართლებრივადაც სქესის შეცვლა და ამ კანონმა შეზღუდა ზუსტადაც ეს მომენტები. გამომდინარე იქიდან, რომ არ იყო ამგზალავი ნორმები, იყო საკითხები, რომელიც სამართლებრივი დასაშვები იყო, მათ შორის გავიხსენოთ სახელმძღვანელოები, გავიხსენოთ სხვადასხვა დაწესებულებებში გავრცელებული ბუკლეტები, რომელიც ზუსტად LGBT პროპაგანდის იყო. გახსოვთ მაკდონალდსის შემთხვევა, რატომ ამოიღეს ის ბუკლეტი მაკდონალდს, რომ დაარიგე ერთი დღე, მეორე დღე რატომ ამოიღო? თუ კი ასე ვთქვათ დაშვები და მისაღები არის, როდესაც ბავშვებში ხდება LGBT პროპაგანდა. ამიტომ ყოველდღიურობაში ამას ყველა აწყდება და ხედავს და ამიტომ მნიშვნელოვანი არის ამისი სამართლებრივი მოწესრიგება. ბატონო შავა, ოპოზიციის საერთო კანდიდატებზე უნდა გითხოთ თვითმმართველობის არჩევნებისთვის, რა შანსები აქვს თქვენი აზრით ოპოზიციას ამ არჩევნებზე? ჩვენ ახლა ხედავთ რომ 4
ბარიერი გადალახული პარტიიდან 2 აპირებს მონაწილეობა მიიღოს, 2 უარსამომსო მონაწილეობა მიიღოს, 2 გულისხმობ ლელოს და გახარიას როგორც ჩანს მათ კონსულტაცია თუ რაღაც ერთიანი კანდიდატებით იყვნენ. ეხლა თუ როცა შევხედავთ ლელოს და გახარიას, კიდევ ერთხელ ერთის ყავს საერთაშორისო თაღლითი ხაზარაძის სახით და მეორე ყოფითი მატყუარა გახარიას სახით. ეხლა საერთაშორისო თაღლითი და ყოფითი მატყუარა როცა ერთად დაждდებიან, ამ საქმიდან კაი არაფერი არ გამოვა, მე მგონი მათთვისაც გასაგები უნდა იყოს. ბატონაშება ისევ რომ დაუყოვნეთ აი ხაზარაძე. ეს იყო პირდაპირი ჩართვა შოვიდან პრემიერ-მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემ ჟურნალისტების შეკითხვებს უპასუხეს.